კუდის დროს ხალხი მანქანებსა მალავდა 2010-11 წელში ამათ დროს. ხო, ვიღაცას რო რაღაცა შეეძლო, ფიზიკურად არ დადიოდა იმით, სხვა რაღაცით უნდა ევლო, რომ და აბა რო ამბობდნენ ბატონო ალექსანდრე სააკაშვილი იქ რომ წევს ეხლა, სულ ამას გვამადლიდა რომ მე დავამთავრე ძველი დრო, ვაშენებ ქვეყანას, თუ არაფერი არ შეიცვალა და უფრო უარესი გახდა და ადამიანური საუბარიც უკვე შეუძლებელი გახდა. ხო არ იცით რას გულისხმობდა? რას გულისხმობა და მიშა მაჭავარიანი, მიშა სააკაშვილი, გია ბარამიძე, ეგენი იყვნენ ის პიროვნებები, ვინც ჩამოდიოდნენ თელავში. მე არც ერთი პარტიის წევრი არა ვყოფილვარ და არც არასდროს, მაგრამ მოქალაქეთა კავშირის თათბირებს ატარებდნენ. მოქალაქეთა კავშირის თათბირებს. მერე ერთადერთი ტყავი შეიცვალეს, ერთ წელიწადში გადატრიალება მოახდინეს თუ შეთანხმებულები იყვნენ და დასხდნენ თვითონ. მანამდე თვითონა მართავდნენ იმ ქვეყანას, თვითონა მართავდნენ იმ ქვეყანას. როგორც შევარდნაძის პარტიის როგორც შევარდნაძის პარტიის წარმომადგენელი. მე ერთს ვიტყვი კიდევ, ვანო მერაბიშვილი ერთი პერიოდი იყო მიწის მესაკუთრეთა ასოციაციის თავმჯდომარე. დიახ. მე ვიყავი კახეთის მხარის მიწის მართვსამართლოს უფროსი. USAID-ის პროექტი რო დაიწყო, ქალ თონია თუ გახსოვთ, აი შევარდნაძის ხელმოწერით საკუთრების მოწონებები რიგდებოდა. ერთი ნაკვეთი ღირდა $1, როგორ მახსოვს. ჩამოვიდა ჯგუფი, რომელსაც არაფრის გაგებაში არ იყო. და ამ ნაკვეთებს ჩეხავდნენ, ჭრიდნენ, რომ რაც მეტი დოლარი იქნებოდა უკეთესი. და ფულს ხელზე ატანდნენ და იქიდან ორჯერ ჩემთან პირადად აქვს ვანო მერაბიშვილის დარეკილი, რომ შესრულებული სამუშაოს 20% ქეშის სახით უკან უნდა წამოსულიყო. ქეშის სახით. პირადად დაგირეკა. პირადად აქვს ჩემთან დარეკილი, პირადად ჩემთან ვანო მერაბიშვილის. როგორც USAID-ის წარმომადგენელმა თუ USAID-ის როგორც მიწის მესაკუთრეთა ასოციაციის თავმჯდომარემ, მაგათი პროექტი აფინანსებდა USAID. კი, USAID აფინანსებდა, მაგათი პროექტი იყო, ეგენი მართავდნენ, არ მახსოვს მაშინ 8 მილიონი იყო. ვერ გავიგე, $1-ს რაში იხდიდნენ? ერთი ნაკვეთი საზომვა ღირდა მაშინ $1. დღეში 100 ნაკვეთი რო გაკეთებულიყო, სიტყვაზე ვიძახი, $100 იყო, 500 ნაკვეთი $500 იყო და ამაზე ხალხი მუშაობდა, ვისაც ხელფასი უნდა აეღო და მერე ის რაც ხელფასი უნდა მიეღო, იმაზე აკლდებოდა გაწეული სამუშაოს 20% და ის 20% უკან მიდიოდა, თვითონვე მიჰქონდათ ის, ვინც შემსრულებელი იყო ამ სამუშაოს. აი უბრალოდ იმას ვყვები, რომ ისინი ვინც დამანგრევლები იყვნენ, მერე მოვიდნენ როგორც ქვეყნის მხსნელები. მაინც ბოდიში ერთი 20% შეიძლება ვიღაცამ გაიგოს, რომ ეს არის რაღაცის საშემოსავლო გადასაღად. არა, არა. ხელზე. ხელზე ჩვეულებრივ. არავითარი საბუთი. რასაც რუსულ სიტყვას ათ კაცს ეძახიან. კი, კი, ზუსტად მასე იყო. ზუსტად მასე იყო. ანუ მერაბიშვილი NGO-შნიკი, უხეშად რო ვთქვათ, რომელიც ფინანსდება USAID-ის მიერ. დიახ. და ვითომ მიწებს არეგისტრირებს, იმიტომ რომ ჩვენ ბევრნი ვართ ამ მოწვევის პარლამენტში და მათ შორის მეც ვიგულისხმები, ვინც ძალიან კარგად ვიცით რა პრობლემები დახვდა ქართულ ოცნებას მიწის რეგისტრაციის მიმართულებით. აბსოლუტური ქაოსი და ფენა-ფენა პრობლემები და ერთ-ერთი ფენა იყო სწორედ ის ხელმოწერილი მოწმობები, რომლებიც ზოგ შემთხვევაში და ზოგ რეგიონში ისე იყო გაცემული, რომ ის რომ აღსრულებულიყო, ქვეყანა დღეს დაშლილი იქნებოდა. დიახ. ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები იყო დაფინანსებული, ესე იგი, უცხოეთიდან. და თქვენ ამბობთ, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში ვანო მერაბიშვილი, მერე მოვიდა ხელისუფლებაში და გააგრძელეს ის მავნებლობა, რასაც არასამთავრობო ორგანიზაციის ფარგლებში აკეთებდნენ. კი. ამიტომ თქვენ არ თვლით, რომ რეალურად ახალი ხელისუფლება მოვიდა? არავითარი ახალი ხელისუფლება არ იყო. უბრალოდ შეთანხმებული გადატრიალება მოხდა და.